რამდენიმე დღის წინ მდინარე რიონის ხეობაში 800 მილიონიანი ნამახვანის ჰესების კასკადის მშენებლობა ადგილობრივებმა ჯვრის აღმართვით გააპროტესტეს. მოსახლეობამ ჯვარი ტერიტორიაზე აღმართა, სადაც მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობდა და ეს არაა პირველი შემთხვევა, როდესაც მოქალაქეების გარკვეული ჯგუფი ახალი ჰიდროელექტროსადგურების აშენების წინააღმდეგ პროტესტის სხვადასხვა ფორმას მიმართავს. ჩვენი ჟურნალისტი თელარა გელანტია დაინტერესდა, როგორ განვითარდა მოვლენები 29 ოქტომბრის შემდეგ და რა ხდება დღეს. თელარა, საღამოში. ბექა, ვიდრე შენს კითხვებს ვუპასუხებ, აღურებას მინდა შევახსენო, რომ 29 ოქტომბრამდე ერთი კვირით ადრე 23-ში წყალტუბოს მუნიციპალიტეტში იმყოფებოდა ეკონომიკის მინისტრი და ნამახვანის ჰესის მშენებლობის მოსამზადებელ სამუშაოებს ადგილზე გაიცნო. მაშინ იქ სიმშვიდე იყო, მაგრამ ორი დღის შემდეგ დაიწყო ჰესის მოწინააღმდეგეების, ასე ვთქვათ, მოძრაობა, იგაშალეს კარავი და ვითარება დაიძაბა 29-ში. როდესაც ნამახვანის ჰესების წინააღმდეგ საპროტესტო აქციის მონაწილეებმა ზუსტად იმ ადგილას, სადაც ერთ-ერთი კაშხალი უნდა აშენდეს, რკინის დიდი ჯვარი აღმართეს. ახლა მაყურებელს შეგვიძლია ვაჩვენოთ მთის ამბების მიერ გადაღებული ვიდეო კადრები იმ დღის, სადაც კარგად ჩანს, რომ ჯვრის ატანის დროს ათობით პოლიციელი მართლაც აქციის მონაწილეებს ფიზიკურ წინააღმდეგობას უწევდა, მაგრამ უშედეგოდ. ჯვარი მაინც აღიმართა და კომპანიამ იმ ადგილიდან ტექნიკა გაიყვანა. თუმცა ამბავი ამით არ მთავრდება, უკვე რამდენიმე დღეა ჰესის მოწინააღმდეგეებმა იკარვები გაშალეს, დაბანაკდნენ და ითხოვენ კომპანია ენკამ, რომელიც ნამახვანჰესს აშენებს, ის არის მთავარი ინვესტორი, საერთოდ გაიყვანოს ტექნიკა რიონის ხეობიდან. საზოგადოებრივი მოძრაობის რიონის ხეობის გადარჩენისთვის ფეისბუქ გვერდზე ამ დღეების განმავლობაში არაერთი ვიდეო აიტვირთა, დღესაც იტვირთებოდა მოწოდებით და ტექსტებით, რომ არ უნდათ და არ აშენებინებენ ინვესტორს და მთავრობას ნამახვანჰესს, რომ ეს პროექტი ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასამარდეს. ესაა მათი სიტყვები, შეგვიძლია მაყურებელს ახლა მოვასმენინოთ ნაწყვეტი ერთ-ერთი ასეთი მუქარა მოწოდებიდან. ცხრე ღამია უკვე აქვეთებ და კიდევ ერთხელ ვიძახი. ვიქნებით მანამ, სანამ კომპანია ენკა არ დატოვებს ჩვენს მიწას და არ ეგონოს ვინმეს, რომ ეს ასეთი მშვიდობიანი ფორმებით გაგრძელდება ყოველთვის და ერთი წლის განმავლობაში მე ყოველდღე ჩავთავ ლაივს და მოუწოდებ, რომ ესე დატოვონ ტერიტორია. რა თქმა უნდა, ამისთვის აქვთ მათ დრო მიცემული და უკვე საათებს ითვლის, შეიძლება ითქვას, და ნუ იზამენ ისე, რომ ეს ყველაფერი გადაიზარდოს ხელჩართულ დაპირისპირებაში. კიდევ ერთხელ ვამბობ, ნუ შემოვლენ მოსახლეობასთან ისეთი ტიპის დაპირისპირებაში, რომ მივიღოთ აქ მეორე პანკისი. პირველი პანკისი ალბათ ყველას გვახსოვს, როდესაც შარშან მოსახლეობამ ხეობაში ხადორი სამი ჰესის მშენებლობა გააპროტესტა. მაშინ იქ სპეცრაზმის შეყვანაც გახდა საჭირო და საბოლოოდ მშენებლობა შეწყდა. ისევ ნამახვანჰესს რომ დავუბრუნდეთ, ჩვენ ბუნებრივია დავუკავშირდით ინვესტორ კომპანიას, მაგრამ ენკა ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებს. სავარაუდოდ მთავრობის რეაგირებას ელის ინვესტორი, რადგან ზოგადად ბიზნესი ინვესტორები ყოველთვის ცდილობენ არ შევიდნენ კონფლიქტში ადგილობრივებთან. ისევ უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ნამახვანჰესზე, როგორც ერთ-ერთ უდიდეს პროექტზე საქართველოს უახლეს ისტორიაში, არაერთი განცხადება აქვს გაკეთებული ეკონომიკის მინისტრს. ამ შემთხვევაში გასაგებია, რომ ეკონომიკის მინისტრი ახლა არის თვითიზოლაციაში ამ წუთში, მაგრამ 23 ოქტომბრიდან ადგილზე პროტესტი მანამდეც იქნებოდა, გარკვეული პროტესტი ხდია. 29-ში ჯვარი აღიმართა. რამე კომენტარი თუ გაკეთდა აქამდე? ჩვენ გუშინდელი დღიდან ვცდილობდით ეკონომიკის სამინისტროდან კომენტარის მოპოვებას. დღესაც დღის განმავლობაში დილითაც ვესაუბრეთ პრესამსახურს, მაგრამ გითხრეს, რომ კომენტარს არ აკეთებენ. ერთადერთი დავუკავშირდით წყალტუბოს მერს გია იოსელიანს და ვკითხეთ, რა გააკეთა სიტუაციის განსამუხტად მან და ზოგადად ადგილობრივმა მთავრობამ და თუ შეხვდნენ იგივე ჰესის მოწინააღმდეგებს. ამბობენ, რომ მათ შორის არიან ადგილობრივები, რადგან მხოლოდ საუბარი, რომ ჰესი უნდა აშენდეს, ფაქტია საკმარისი არაა. მერმა ხან გითხრა, რომ შვებულებაშია, ხან კიდევ მოქალაქეებთან შეხვედრა მოიმიზეზა, როდესაც ჩვენ მეტი კითხვა დავუსვით მას. ჩვენთვის ცნობილია, ჩვენთვის ისიც ცნობილია, რომ ის იყო ორგანიზებული სპეციალური რაღაცა აქცია, რომელიც არ იყო ჯანსაღი, ასე გეტყვით. და თქვენ რა გააკეთეთ იმისთვის, რომ მე შვებულებაში ვარ ახლა, ხაზატო, ამ მომენტის შვებულებაში გახლავარ, გავდივარ ხეკ. ასე რომ იქ მიმდინარეობს ძალიან დიდი საქმე, რომელიც გამოადგება ჩვენს ქვეყანას ენერგო სისტემის კიდევ უფრო დამოუკიდებლობას მოიტანს
და რა შეიძლება დანარჩენი შეკითხვებიც ვიგავ სასახლეს თუ მიმართეს და რასაგებია რომ ხართ შობულებაში, მაგრამ 800 მილიონიანი ინვესტიცია ქვეყანაში არ შემოდის ყოველ დღე. რადგან მერმა შობულებასთან ერთად მოსახლეობასთან შეხვედრა მოიმიზეზა, ეს ინტერვიუ ჩვენ გუშინ ჩავწერეთ, ამიტომ დღესაც წყალტუბოს მერს დავურეკეთ და მან დღესაც გითხრა, რომ მოქალაქეებს ხვდება, როცა ჩავეკითხეთ მაგალითად, თუ შეხვდა ნამახვანჰესის მოწინააღმდეგე მოქალაქეებს, ან რატომ არ ხვდება მათ, გია იოსელიანმა ტელეფონი ისევ გაგვითიშა და მას შემდეგ აღარ გვიპასუხა. როგორც უკვე ვთქვით, ეკონომიკის სამინისტროც ჩვენთან დუმს არჩევს, იმედია ინვესტორს მაინც ესაუბრებიან, რომ მოიძებნოს გამოსავალი ამ სიტუაციიდან. მოკლედ, ერთი რამ ფაქტია, მთავრობაც და ბიზნესიც ჰესების მოწინააღმდეგეებთან საინფორმაციო კამპანიას, ასე ვთქვათ, აგებენ და ეს არაა პირველი შემთხვევა. ხო, ეს არ არის პირველი შემთხვევა მართლაც. ჩვენ ამაზე გვისაუბრია მათ შორის ყოფილან ჩვენი სტუმრები, ენერგეტიკოსები, ბიზნესმენები. გვახსოვს ბანკის შხადო 2-3 ჰესის ირგვლივ განვითარებული მოვლენები, როცა სპეცნაზის ჩართვაც გახდა საჭირო, ნესკრაჰესი და ასე შემდეგ. მაგალითი ამ შემთხვევაში არის სამწუხაროდ ბევრი. სამწუხაროდ, ბექა დავიდრე, მთავრობა გადაწყვეტს რამე თქვას და არა მარტო თქვას, გააკეთოს კიდეც ამ ტრენდის, ასე ვთქვათ, შესაცვლელად ისევ დარგის წარმომადგენლებს, კერძო სექტორს ვკითხეთ, რას მოუტანს მსგავსი ფაქტები ქვეყანას, ზოგადად ენერგეტიკის სექტორს. ჩვენი რესპონდენტები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლება მეტი უნდა იაქტიუროს და დაეხმაროს ინვესტორს მოსახლეობასთან კომუნიკაციაში, წინააღმდეგ შემთხვევაში არათუ ახალი ინვესტორები შემოვლენ, არამედ არსებულებიც გაგვექცევია. აი, რა სახის აქტიურობაზე არის საუბარი? აი, რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში მთავრობამ, რა მოსამზადებელი? საქართველოს განახლებადი ენერგიის ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი აბრამიშვილი კიდევ ერთხელ აცხადებს, ჩვენთან ბევრჯერ ჩაგვიწერია ამ თემაზე, ის რომ საჭიროა ფართომასშტაბიანი საკომუნიკაციო სტრატეგიის ფარგლებში მთავრობა მოსახლეობას მარტივად და გასაგებად აუხსნას, რატომ გჭირდება ჰესები ქვეყანაში და პასუხი გასცეს მათ შორის ადგილობრივების ყველა კითხვას, რომელიც მათ აწუხებთ. უშუალოდ ნამახვანჰესის პროექტზე კი აბრამიშვილი ამბობს, რომ ლამის 100 წელია მისი პროექტირება მიდის, არაერთი კვლევა ჩატარდა ამ წლების განმავლობაში, ნებართვები გაცემულია და ტყუილია, რომ ის გამოიწვევს სავალალო შედეგებს. მეტი გააქტიურებისკენ მოუწოდებს ასევე მთავრობას საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორიც. მე არ მინდა დავიჯერო, რომ ის, რაც ნამახვანში მოხდა უკან, იმას, რაც ნამახვანში მოხდა უკან, ვერ მოვაბრუნებთ, ამბობს ლევან ვებხვაძეც ჩვენთან ინტერვიუში. რაც შეეხება მთავრობის კომუნიკაციას, ნამდვილად მე ახალს არაფერს არ ვამბობ. ეს ის სფეროა, სადაც მთავრობა უნდა იყოს უფრო აქტიური. რომ ინვესტორიის დატოვება ერთ-ერთზე ადგილობრივ მოსახლეობასთან, ან თუნდაც იმ პოლიტიკურ და სხვადასხვა კონფესიურას თქვა ჯგუფებთან, არის დიდი შეცდომა. თუ ჩვენ ერთ-ერთზე დავტოვებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ არცერთ ინვესტორი აღარ გააგრძელებს საქმიანობას, ან ვინც აპირებს შემოსვლას, ისიც გაიქცევა. ამიტომ თუ მთავრობამ დაუბრუნა მემორანდუმი და აიღო ვალდებულება გარკვეული ნაწილის პრობლემების მოგვარების, მათ შორის უნდა შედიოდეს ადგილობრივ მოსახლეობასთან მეტი კომუნიკაცია, ინფორმირებულობა და მათი, ესე ვთქვათ, ცნობიერების ამაღლება. და თუ ამას ვერ ვაკეთებ, მაშინ კიდევ ერთხელ ამ გაჩერდება ყველა შენებლობა და თავრჩებით დაუბრუნდებით იმ სიმდელეს, როგორც ჩვენ 90-იან წლების დასაწყისში ვიყავით. საბოლოო ჯამში უნდა იქნას აღზრული სახმეც უნდა იქნას და შესაბამისი პირებიც დაშლილები უნდა იყვნენ იმისათვის, რომ მე აღარ გაგრძელდეს და აღარ მოყვეს ამას, ესე თქვა, ესეთი ცუდი გაგრძელება და ყველასთვის გასაგები უნდა იყოს, რომ კანონი არის, კანონი სახელმწიფო არის, სახელმწიფო მას აქვს თავისი ავტორიტეტი და შესაბამისად თუ სახელმწიფო წყვიტავს, რომ ჩემთვის ეს ინვესტიცია მნიშვნელოვანია, ჩემთვის ეს პროექტი განხორციელება მნიშვნელოვანია და მე ამისთვის გავცემ შესაბამის ნებართვებს, მაშინ ამ პროექტის და ინვესტორის დაცვას უნდა შეძლოს. ძალიან ცუდი სიგნალია ყველა სხვა ინვესტორისთვისაც, ხო, ანუ უფრო და უფრო რთულდება ინვესტიციების მოზიდვა და განხორციელება ჩვენ ქვეყანაში ამ სექტორში. და ამ დროს მეორესხრი უფრო და უფრო იზრდება დამოკიდებულება, იზრდება მოხმარება და იზრდება დამოკიდებულება მეზობელ ქვეყნებზე. და თუ რაღაცა სწორი სიგნალები არ გაუშვით ინვესტორების მიმართულებით, ну, ერთი არის, ესე ვთქვათ, რაღაც ხელშეწყობის ინსტრუმენტებზე და ფინანსურ ინსტრუმენტებზე, მაგრამ მეორე არის ეს სოციალური პროექტები, ზეა პრობლემები უკაცრავად, რომელსაც ფაქტიურად სასრული არ აქვს და ძალიან რთულია ამ პირობებში ოპერირება ჩვენ ქვეყანაში.
სხვადასხვაშორის შინაგან საქმეთა სამინისტროშიც მოვიკითხეთ ნამახვანჰესის ბოლო ინციდენტის თემა, რაიმე სამართლებრივი მსვლელობა თუ მიეცა ნამახვანჰესის ტერიტორიაზე ადამიანთა გარკვეული ჯგუფის შეჭრას და იქ ჯვრის აღმართვას, მაგრამ პასუხი ჯერჯერობით ვერც ამუწყებიდან მივიღეთ. რომ შევაჯამოთ, როდესაც მთავრობა მსგავს ფაქტებზე თვალებს ხუჭავს, ფაქტი ეს ახალისებს სხვებსაც და ეს ბოლო ფაქტიც ამის მაგალითია. ნამახვანჰესის ინვესტორს იმ ტერიტორიიდან ტექნიკის გაყვანა მოუწია და რამდენიმე საათის წინ ჰესის მოწინააღმდეგეების მიერ ჩაწერილი ერთ-ერთი ლაივ ვიდეოდან კიდევ ცნობილი ხდება, რომ ადამიანთა გარკვეული ჯგუფი ითხოვს სასწრაფოდ ყველა ტექნიკამ დატოვოს ტერიტორია და ასევე ინვესტორმა მოშალოს ღობე, სადაც სამშენებლო ბაზაა განთავსებული, საკუთარ მიწას ვათავისუფლებთ ჯვრებით და ხატებით. ასეთი სახალხო პროტესტით იმუქრებიან ნამახვანჰესის მოწინააღმდეგეები. ჩვენი ზღა დაგვრჩენია, დავალოდოთ მთავრობის რეაგირებას, თუ იქნება მსგავსი რამდენიმე. მადლობა თელარა, ხო, ტრადიციულად ასე ვასრულებთ ხოლმე, ველოდებით რეაგირებას, როგორ განვითარდება მოვლენები, თავის მხრივ მაყურებელ საქმის კურსში ვამყოფებთ ამ სიახლეებისა. მადლობა თელარა შარტვისთვის.